ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. ყოველი აი ესეთი თავდასხმები ჩვენზე, იგივე რუს ტურისტებზე, ეს საბოლოოდ გვაკარგვინებს ჩვენ შანსს, რომ დავიბრუნოთ აფხაზეთი და სამაჩაბლო და პირიქით. ასევე ხელს უწყობს, რომ ახალი ტერიტორიები დავკარგოთ. აი წარმოგიდგენიათ ხალხო, რა მდგომარეობაშია ქვეყანა, რომ ფლექსი არენაზე აი ამ ზაფხულს. Мне минда, რომ ეხა ჩვენ ვინაიდან ერთი თვე არ ყოფილვართ დაგროვდა თემები, შეიძლება ზოგიერთი თემა, რომელზეც მე ვლაპარაკობ, ეს რაღაცა მოხდა ერთი კვირისი, ორი კვირისი, მაგრამ ეს ერთ პლატფორმაში არის ამაზე საუბარი. Да, ესე იგი, ბლექსი არენაზე იყო ჩამოსული ჯგუფი უცხოეთიდან, გამართა კონცერტი და ესეთი წესი აქვს ამ ჯგუფს, რომ სცენიდან აყავთ ადამიანი და მერე ის ასრულებს მათთან ერთად იმ რაღაც გარკვეულ ნომერს. Да, ეხა ის არ კითხულობს და პასპორტს არ ამოწმებს, ვინმე რო ავა, ის რუსია, უკრაინელია, ყირგიზია, თათარია თუ ვინ არის. Арчевити არის პროცესი, ვინც აქვს სურვილი აიყვანე და მერე ის უკრავს. Და შემთხვევით აღმოჩნდა, რომ ის ვინც აიყვანეს, აღმოჩნდა რუსი ეროვნების ადამიანი და დაუკარა დრამერზე ამ ესე იგი ჯგუფთან ერთად. Და მერე როდესაც მორჩა ამ დაკვრას, თქვა რომ თურმე რუსი ყოფილა და ჩვენ რუსმა და ქართველმა ერმა ერთად უნდა ვიცხოვროთ, რაღაცა ესეთი პოზიტიური ის იყო სიგნალი წამოსული ამ ადამიანს, რომ ერთმან ერთად უნდა ვიყოთო რა და შევრიგდეთო და მეგობრობაზე გააკეთა აქცენტი. ისე იგი აიღეს ყველაფერი ამ მედიაში, როგორ ამ კაცმა როგორ გამოვიდა და ეს როგორ თქვა. აბა რა უნდა ეთქვა, რომ ვიომო, თო უნდა ეთქვა? თან ადამიანი არის უბრალო ადამიანი, არავინაირი მას პოლიტიკური კრედო არ აქვს, ის არ არის რაღაცა პუტინის ხელისუფლების წარმომადგენელი, მთელი ალიაქოთი ატეხეს აი ამ ნაცმედიაში. ბლექსი არენაზე მომხდარი ინციდენტის შემდეგ საქართველო მსოფლიო პრესის ყურადღების ეპიცენტრშია. ქართველი მსმენელის პროტესტზე და რეაქციებზე წერენ ისეთი გამოცემები, როგორიც არის როიტერი. აქ აღნიშნულია, რომ სწორედ ქართველი მსმენელის პროტესტმა ჩაშალა მაღალ ბიუჯეტური პროექტი და კონცერტი სწორედ იმ განცხადების გამო, რომელიც მუსიკალური ბენდის სოლისტმა გააჟღერა, რომ თითქოს რუსები და ქართველები არიან ძმები. ამას მოჰყვა დიდი პროტესტი. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ ქართული მუსიკალური ბენდის პროდიუსერს. ლაუდსპიკერსი არის ერთ-ერთი პირველი, რომელმაც გუშინ გააპროტესტა სწორედ ამერიკული ბენდის სოლისტის ქმედება, როდესაც მან რუსი დრამერი აიყვანა სცენაზე და ამის შემდეგ ქართველი მსმენელი დამოძღვრა, რომ თითქოს რუსები და ქართველები არიან ძმები. ის აცხადებს, რომ კილერსის კონცერტზე გამოსვლის განმავლობაში შეზღუდათ მაგალითად ქართველ არტისტებს დრო და რესურსი, ამაზე მათ თვალი დახუჭეს, თუმცა თვალი ვერ დახუჭეს სწორედ იმ განცხადების გამო, რომელიც და იმ პროცესების გამო, რომელიც გუშინ ბლექსი არენაზე გაკეთდა და მიმდინარეობდა. მათივე განცხადებით შესაძლოა ეს იყოს წინასწარ დაგეგმილი პროვოკაცია, რადგან ამეჭს უმტკიცებთ ის გარემოებაც, რომ ერთადერთი იყო რუსი დრამერი ბანერით, რომელიც დაუშვეს ამ კონცერტზე, რადგან ყველას აკონტროლებდნენ და არ უშვებდნენ ადამიანებს, რომლებიც რომელიმე ბანერით ან წარწერით შესაძლოა შესულიყვნენ კონცერტზე. ამიტომ მათ აქვთ კითხვები და მათივე განცხადებით ისინი ფიქრობენ, რომ მეტი განმარტება ამის შესახებ უნდა გააკეთონ პროექტის ორგანიზატორებმა. ვინმე დაისაჯა ამ სიგიჟის გამო? არა, პირიქით აი ბლექსი არენას დირექტორმა ბოდიში მოიხადა. რისთვის მოიხადა? ბოდიში ჩემთვის გაუგებარია. მე მოხდება ესეთი რაღაცები, რომ ქუჩაში არიან ადამიანები, უამრავი ტურისტი ჩამოდის, ხო და ზოგი რუსეთიდან არის, ზოგი ბელორუსიიდან. ეხა სლავები ხო რუსულად ლაპარაკობენ, ეხა რუსებიც, ბელორუსებიც, უკრა, ეხა ვერ გაარჩევ ეგენი როგა რუსია თუ ეხა რუსულად რო ლაპარაკობს, ამათ გონიათ ყველა რუსი არის. შეიძლება ბელორუსი იყოს, შეიძლება უკრაინელი. და ქუჩაში ადამიანები მღერიან რუსულ ენაზე, მიდის ვიღაცა სულელი, ვიგინდარა და ეოვნება რუსკი კარაბ იდი, როგორც თავდება, როგორც ვიცით, ხო? აი და ეს ეხა ნორმალური არის ეს ვითარება? А еще раз можете? Еще раз? Еще раз иди. Иди. Давай. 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 Дав
ამას მე პასუხი გაეცემა, რა თქმა უნდა, რომ თქვენ ნახეთ ხალხმა როგორ მიუჩინა ადგილი ამ ადამიანს. ასევე იყო შემთხვევები კიდე, რომ ქალბატონებიც აქტიურობდნენ აი ესეთ ვითარებაში. Халхи, ам ყველა ფერს აკეთებს რატო? Რომ დღე და ღამე მიდის აი ესეთი რიტორიკა, რომ რუს რო დაინახავ, ეს არის რუსკი ვაენი კარაფი. Და მე ვთქვი კიდე ეხაც ვიმეორებ. Მართლა რომ რუსული ხომალდი შემოვიდეს ჩვენთან. Კურდღლებივით ხო გაიქცევით მართლა თქვენ საცოდავებო თქვენ, აი მართლა რომ რუსული ხომალდი შემოვიდეს. Აი მე საწახვალ სად გაიქცევით. Და აი ეს ყველაფერი შედეგია იმ საინფორმაციო აი ამ ტერორისა რომელიც ხორციელდება. Да, მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ აი ხელისუფლება, აი მე 1000-ჯერ მითქვია, ეთნიკური შუღლის გაღვივების გამო, რომ საქმის გამოძიება დაიწყეთ, იმიტომ რომ ჩვენ გარეთ ვიცავდით. მაინტერესებს ეხლა აი რა ხდება ეს, რომ თავს ესხმიან ადამიანებს ეთნიკური, რატო ერთი კაცი არავინ არ დასაჯეთ თქვენ? ეს კი არა, აქ ჩამოსული არიან უკრაინელები, რომლებიც წესით უნდა იყვნენ უკრაინაში, ბრძოლობდნენ ეს კუთმაგარი ბიჭები და პარლამენტის წინ აქციას აწყობენ, პუტინ ხუილო და ყვირიან ამას. წადი შვილო და იქ იყვირე იმაში, რა ქვია, იმ დონბაში იყვირე, ლუგანში იყვირე, აქ რო ყვირი ხარ. ესე იგი, ეს ხალხი ჩამოდის აქ და აქ ვიწყობ ჩვენ დივერსიებს კიდე, რომ მერე აი ამ ყვირილებით, რასაც ესენი ახორციელებენ, რომ საქართველოს პრობლემები შეგდა. კაცი შვილი ამაზე პასუხის მომთხოვი არ არის ამ ხალხისთვის. ხუილო, უბიცა. Путин вор, хуйло, убийца. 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 Мере შემდგომში ესეი დაწყებული აქვს დარბიან დაძდევენ ამ რუს ტურისტებს. Მე ერთი რამე უნდა გითხრათ, სამშენებლო ბიზნესი საქართველოში იყო მკვდარი. Აი მომამდე, როდესაც ეს ომი დაიწყო, გაცოცხდა სამშენებლო ბიზნესი. მე ამ არაერთ დეველოპერს ველაპარაკე და არ ვთქვი თუ ამ სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელს, სანამ ომი დაიწყებოდა, იყო საკმაოდ დიდი ვარდნა უკვე საქართველოში ბინების გაყიდვის. ეს ომი რო დაიწყო, მასობრივად შემოვიდნენ უკრაინელებმა, დაიწყეს ბინების ყიდვა, დაიწყეს ბინების ყიდვა უკვე ბელორუსებმა, რუსებმა დაიწყეს, იმიტომ რომ სამობილიზაციო სისტემა ჩაირთო და ადამიანებმა ძირითადად ომისგან თავის დაღწევის მიზნით წამოვიდნენ საქართველოში. Да დაიწყეს უძრავი ქონების შეძენა. Да ამაზე ესე იგი მთელი ამბავი ატეხეს, აი რუსები ყიდულობენ მთელ უძრავ ქონებებს, საქართველოს ყიდულობენ, აი მთელი ამბავი ატყდა ქართულ მედიაში.
ქართული მიწების უიარაღო ოკუპაცია, ცნობილია სქემა, როგორ ყიდულობენ რუსეთის მოქალაქეები აჭარის მაღალმთიან სოფლებში მიწის ნაკვეთებს. მიუხედავად იმისა, რომ უცხოელებზე მიწის მიყიდვა იკრძალება, კანონის გვერდისავლის მექანიზმი მარტივად იქნა მოფიქრებული. გამოცემა ბათუმელებმა საჯარო რეესტრის ინფორმაცია შეისწავლა, რის მიხედვითაც გამოიკვეთა, რომ მესაკუთრე მიწის დანიშნულების შესასრულად საჯარო რეესტრს მიმართავს. განაცხადის დაკმაყოფილების შემთხვევაში კი რუსეთის მოქალაქეზე უპრობლემო ტყიდის. ნინი ბალანჩივაძე მიწის უფრო მეტი ამ რეზონანსული კვლევის შესახებ და ახლა ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ, ნინი. Татья, ბათუმელები აქვეყნებს ძალიან დიდ ანგარიშს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება და როგორ ყიდულობენ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები მიწის ნაკვეთს საქართველოში რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდგომ. ძალიან ბევრი რუსეთის მოქალაქე ჩამოდის ქვეყანაში, ისინი ყიდულობენ ბინებს, მათ შორის არეგისტრირებენ ბიზნესებს, თუმცა მათ ახლა უკვე მიეცათ ახალი შესაძლებლობა, რომ მიწის ნაკვეთები იყიდონ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, როგორც ჩანს განსაკუთრებით საინტერესო დასავლეთ საქართველო და აჭარის მდებარე ტერიტორია აღმოჩნდა და სქემა არის ძალიან მარტივი. გამომდინარე იქედან, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეს კანონის მიხედვით არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ სასოფლო სამეურნეო მიწა იყიდოს. ამ შემთხვევაში მიწის მეპატრონე მიმართავს განცხადებით საჯარო რეესტრს, რომ დანიშნულება მიწას შეეცვალოს, ის გახდეს არასასოფლო, არასამეურნეო და ამ შემთხვევაში უკვე მიწის მეპატრონეს აქვს შესაძლებლობა, რომ მიწა გაყიდოს მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეებზეც, რაც შეეხება სტატისტიკას. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში საგანგა შუ არის სტატისტიკა. მაგალითად, ბოლო ერთ წელში რუსებმა საქართველოში 8000-ზე მეტი ბინა იყიდეს და გარდა ამისა მათ ასევე იყიდეს 480000-ამდე კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი. ეს არის საქსტატის ოფიციალური მონაცემები. საქართველო ქართველების გარეშე ასეთი არის გეგმა ქართული ოცნების, როგორც საუბრობენ ხელისუფლების ოპონენტები ოპოზიციაში. დარწმუნებულები არიან, რომ ეს არის რუსული ექსპანსია და ქართული ოცნება ახლა აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ კომფორტი შეუქმნას ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს. შესაბამისად, ქართული ოცნების მოთხოვნა ახლა, უბრალოდ ოპოზიციის მოთხოვნა ახლა ქართული ოცნების მისამართით არის ის, რომ დაუწესდეს შეზღუდვები ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს და მათ შორის დაწესდეს სავიზო შეზღუდვები. და ამ დროს არავინ არ ამბობს იმაზე, რომ აი თურქები რო ყიდულობენ, არაბები, ირანელები, აღმაშენებლის ხეივანზე, აღმაშენებელზე რო გაივლიდა ეს აღმაშენებელი, თვითონ დავით აღმაშენებელი ამათ არც იციან ვინ არის, დარწმუნებული იყავით თქვენ, რომ დავით აღმაშენებელი ამათ გონიათ რაღაცა, რომელიღაცა კერძი ან საჭმელი ან ტორტი. ესენი იყო საქართველოს ისტორია, ამათ მარიციან. აღმაშენებელზე გაივლიდა, ნახავ, რომ აი მართლა არ ვიცი, დავითის სული მართლა შეწუხებულია და არ ვიცი, ეხა თურქების არის აღმაშენებელი. დიდი ღომში გაივლი, დიდი ღომი ირანელებისა. აჭარა მთლიანად თურქების არის. რამდენიმე რუსმა თუ იყიდა, იქ ხდება კატასტროფული სიტუაცია. და ამაზე აი ხმათაშორის ეხლა აი ქართველები სამწუხაროდ რეალობას არ დადებენ, რაც ხდება აჭარაში. და აი რუსები დებენ იმ სურათს, რუსული მედია ეხმაურება, აი რა ხდება აჭარაში, როგორ მიაქვს თურქებს ყველაფერი, იმიტომ რომ ქართული მედია ფინანსდება თურქული ფულით. Улица называется Кутаиси, но вокруг надписи на турецком языке. Там дальше фастфуд Анталия, а здесь за углом ресторан Стамбул. То, что мы в Батуми, столице Аджарии, Грузия, так сразу и не поймешь. Это очень вкусная шаурма, лучшая в Батуми. Тут, конечно, стоило бы добавить, второе место занимает в мире, а первое – в Стамбуле. Музафи перебрался в Аджарию 15 лет назад и, как и все турки в этих краях, легко нашел работу. Я еще в детстве здесь бывал, освоился быстро. Очень люблю Грузию. Здесь живут очень хорошие люди. Его грузинский почти без акцента, но гости, заглянувшие за шаурмой по пути на пляж, не дают забыть родной язык. А где нам еще отдыхать, как не здесь? Турки всегда здесь жили, со времен Османской империи еще. Кутаиская улица Батуми – бурно растущий турецкий квартал. Десятки однотипных кафе с нехитрой схемой. Хозяин живет в Турции, смотрящий турок, клиенты оттуда же. И лишь обслуживающий персонал – местные. Шеф-повар я, турок. Директор тоже турок. Остальные работники – все грузины.
На бизнес-ланч Керем заказал вкус детства – чечевичный суп а-ля турке. Стилистом в Батуми он работает уже третий год и в стиле типичного турка в этих краях скоро подает на гражданство. Я вот, к примеру, не могу поехать в Америку. Это проблема политиков, турецких и американских. С грузинским паспортом никаких проблем нет. Международный аэропорт Батуми построен турецкой компанией, эксплуатируется турецкой компанией, как внутренний аэропорт Турции. Пассажирам из Стамбула здесь не нужно проходить пограничный контроль. В кассах продают билеты до турецкого города Хопа, но там нет аэропорта. Самолет прилетает в Батуми, а дальше на автобусе по территории Грузии, как у себя дома. Кстати, билет из виртуального аэропорта Хопа в Стамбул стоит в 3-4 раза дешевле, чем из Батуми. Если у вас билет из Хопы, вы должны приехать сюда. Мы зарегистрируем вас на рейс, проверим ваш паспорт, а потом посадим вас в автобус и довезем прямо до аэропорта в Батуми. Но вам не придется проходить грузинскую границу. Впрочем, и граница эта для турок весьма условная. Безвизовый режим и все меньше отличий по обе стороны. Главное, в Батуми на каждом шагу казино. По меркам консервативной турецкой провинции, Батуми – это черноморский Лас-Вегас. И горный бизнес Анкара давно прикрыла, и поэтому одни турки здесь строят казино, а другие, замыкая экономическую цепочку, едут целенаправленно поиграть. По наличию казино в гостинице, кстати, тут легко определить турецкий отель. Мы гостиницу, которую построили, если откровенно говорить, все думали почему-то, что эти турки построили. А на самом деле эти строили грузины, и хозяин грузин. И до сих пор они не верят, что это грузинская гостиница. То есть настолько много турки строят, что уже не верят? Да, уже не верят. Едва ли не чаще новых отелей десятками на карте Аджарии растут мечети, построенные на турецкие деньги. Треть населения региона – грузины-мусульмане. Но когда Анкара решила продавить восстановление мечети султана Абдул-Азиза, батумцы протестовали. 200 лет назад мечеть ведь строили для турецких солдат, захватчиков. Турки отступили, но от планов не отказались. Из недресеби ро шендеба киде. Да, из ром чуени картвели гогобичеби ро мигавт. Туркечи. Да, тлианат сай момавал таобас ро гвиглиджавен. Амазе рату арт фухтебит. Куен ай русский военник арабзе ро койродит. Ик ай ро шембовида, лайнери да. Холод дагаца дасасвенеблат ико. Халхи шемасули эрти ори, эрти дгит. Ата цари. Намденими саати. Имито ро из круиз, из лайнери, из геми шемасули ико рамденими саати. Да пули у нас дай харчат. Маинтересеп, все эти амазы, хмас, рату варит, гептро, ай картвели гого бичеви, мигав туркечи составля туркули пулит. Ах, Павел, не хотел бы улюбить до дихать, да, вот хоть школа а я Пансионщи, амжамат Ариан Оцта Тертмети Моссауле, Ахло Махло Регионе Бидан, Хулодан, Озургетидан, Кобулетидан, Цалкис Районидан, Адигенис Районидан. Тиласицкая мати школа шицаслит, да бруне бишендек садилубен, да масшендек, да суенептептан эртат, а таребен да модини мегакуетилс, рац матвис сачиро дрискан маулубаши, миоре дриск какуетлебис, шесрулебис. А интересно, Эрдоган из Ганцхаде бебзерат уарикепт хмас, ром ач аразе да рауци, тел сакарту, айм дасавлет сакарту лозе, агаца, Роен Тебак, Азгулидар, Агаца, ностальгия и профс, Османлетис империя, Рогоруна Агадгинус. Лебелия Ризец Батумидан Гамохов. А, Туркети Мхол, Туркети Арарис, Туркети Самузат, Храмети Миллион Мукалакистан Эртад, Храмат Гадмули, Песовит, Историт, Культурит, Кададжачу, Парто, Географиул, Ариал Шимхов, Асовит, Миллион Смазьеп, Асухисн Гебели.
Рату ар гешлебат нервеби имазе да рату ара протестебт. Имас ром каци ар вичи ганцхадебебис гарда лексебс китхуловс месхедзе да ачаразе да гуриас гра. Месхедзец пикробс ром месхедц родис цаигебс. Месхето. Сенсин ичимде янан кор атеш. Чемши мнато нагварчхало. Сенсин эзели ве эбеди юрдум. Анте булут сицхло. Кавушма умидиле яшадым. Чемо дзирдзело самшобло мара дилло. Умитлер ки беним йенилмез ордум. Амцлебис ганмалобаши вцхороб шентан шехведрис имметат. Азка. Месхето. Сен талан олмуш турк юрдунун. Махшеми узревели джарис имметат. Gözlü yaşlı maralısın. Turkuli mitis khvelaze gadzartsvulo natsi. Ayrı düşmüş. Rogorts nukurs gashorebulo tvalts. Yaralısın. Irem. Alıska. Mesheto. Yitirme ümidini. İmedi yerde kal. Bir gün de olsa. Gedatgeba. Gelecek senin de altın çağların. Okurs khanas mova sheni. Bekle evlatlarını derviş sabrıyla. Dayalude shvileps tavdadebuli mutmet. Yaşasın ümidi ulu dağların. Birleşince tek bayrak ertaderti droshis da khelt gaertian ganatteba samshoblo keriashi ki dainteba tsetsa Rato ara protestebt imas rom turketis elchi gamodis da didgorobis dghesastaus rogor una vidghesastaulot ayamis rekomendatsiebs gvazlebs Та фактобриват дидгороба, რომელიც უნდა გამოცხადებულიყო უქმეთ, აი ეს ვერ გამოცხადა, იმიტომ რომ თურქების ევროპარლამენტის წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსული და თქვენს რომ არ აღნიშნოსო ესაო. Და თურქეთის ელჩმაც ხათაშორის ძალიან ისეთი გაურკვეველი განცხადება გააკეთა აი ამ დიდგორობასთან დაკავშირებით. დიდგორის გამარჯვება ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ეროვნული ეროვნების შენებლობაში, როგორც ასეთი მაგ გაერთიანა ქართველი ტომები I am so in that respect it should be I am khiru ratkma unda unda told my friends Georgian friends I'm happy to come there am dresasaus da mets mokharuli viknebi kartul khaftan ertat vizeimo if this takes this to propaganda chanting of anti-Turkish moqveba anti-turkuli anti-musulmanuri propaganda და თუ ეს იქნება წარმოჩენილი როგორც ქრისტიანობამ მუსულმანებზე გამოიმარჯვა მაშინ იქნება რა თქმა უნდა გვექნება პრობლემა იმიტომ რომ ომი არის ოდესაც ერთი ხარ მეორე სერჟის როგორ ებზვის ეს არის თურქის სელჯუკები რომელთა არმია იყო საკმაოდ კოსმოპოლიტური სხვათაშორის ქართველებიც იბრძოდნენ სავარაუდოდ ამ არმიაში ხოლო საქართველოს მხარეს იყო იუჩაღები ასე რომ Christians versus Muslims, Turks versus Georgians. ესაც ქრისტიანები მუსულმანების წინააღმდეგ. ანუ სოფლიო არ იყო ქრისტიანობა მუსულმანების წინააღმდეგ და არც ახლა არის ეს თავარი თქვათ მოტივი. ამიტომაც ჩვენი თხოვნა იყო საქართველოს ანუ თავების მიმართ თუ იმ ხალხის მიმართ რომლებსაც ეს აწუხებს მოდით ნუ გამოვიყენებთ ისტორიულ ფაქტებს იმისათვის რომ ბოროტად არ მივცეთ სარგებლობის უფლება რომ დააზიანონ ჩვენი მიმდინარე ახლანდელი ურთიერთობები თუ მე ანუ ისმის ეგეთი შეძახილებიო კი აი თურქებს ვაჯობებთ თურქებს ასე ვთქვათ მოვერიეთ ცემეთ ვიზეიმოთ საქართველოს დიდებული სახელმწიფოს აღმოცენება დავით აღმაშენებელი რა თქმა უნდა ვიზეიმოთ მაგრამ ასე ცოტა სიფთხილე მართებს თუ როგორ შეიძლება ეს იყოს გამოყენებული ჩვენ წინააღმდეგ პროვოკაციისთვის იმისათვის რომ სიძულვილის ენა არ იყოს არტვინში დიდი პომპეზურობით აღნიშნავენ ტაოს
მიერთებას ყოველწლიურად მთელი ჟანდარმერია, მთელი ეს ჯარი ჩართულია, მთელი მუნიციპალიტეტი, ბავშვები, კონცერტები, ჟრიამული, მთელი ფიერვერკებია და ჩვენ უნდა ვიყოთ ვიღაცა წავა დიდგორში, მარტო დიდგორში რატო უნდა იყოს ის? ეხლა დიდგორში შეიძლება ჩვეულებრივმა მოხუცებულმა ასაკოვანმა ადამიანმა ვერ მოახერხოს ეხლა დიდგორის ველზე მისვლა, იმიტომ რომ ეხლა არც ტრანსპორტი მიდის იქა და რატო არ უნდა აღინიშნებოდეს დიდგორობა თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, მაინტერესებს. რატო არ უნდა აღინიშნებოდეს ეს ყველაფერი? იმიტომ ხო არა, რომ ჩვენ ვართ უკვე ერი, რომელიც ყტარია. დიახ, ყტარია უკვე. რატო არ უნდა აღინიშნებოდეს ეს, მაინტერესებს? და ართვინში უნდა აღინიშნებოდეს ქართული მიწების მოწყვეტა საქართველოდან? İstiklal mücadelesi, vatanı canlarından üstün tutan, kahramanlıklarıyla tarihe mal olan tek harbi. Bir ülkenin işgal edilmesi ve onun mücadelesi her... Şavşat'taki kutlamalar kaymakamlık önündeki Atatürk anıtına çelenk sunulmasıyla başladı. Saygı duruşunun ardından İstiklal Marşı okundu. Kaymakam Emre Yalçın da tebrikleri kabul etti. ეხა მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, ქართველი ერი მკვტარია და საქართველოც მკვტარია. ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ ნუ კარგი, ცოტა ზედმეტია ეს. პირდაპირ მტკიცებულებებით გეტყვით, რომ მკვტარია. ქვეყანამ დაკარგა დავით გარეჯი, ოკუპაცია მოახდინა აზერბაიჯანმა, ჩამოდის ალიევი და ჩვენ მეგობარს უწოდებენ ალიევს. თურქეთმა წაგვართვა ტაო და სტრატეგიულ პარტნიორს ეძახიან თურქეთს. ამდენი ხანია აფხაზეთი და სამაჩაბლო მიტაცებულია, ოკუპირებულია. გინახიათ, რომ ერთი 1000, 2000, 10000 მასშტაბური აქცია ჩაეტარებინოს დევნილებს აფხაზეთი და სამაჩაბლოდან. მე ძალიან მიმძივს ამას რო ვლაპარაკობ, მაგრამ უნდა ვთქვა, გასაგებია, მძიმე მდგომარეობაში არიან დევნილები, მაგრამ ხმა ხო უნდა ამოიღო თქვენთან ერთად? მე ყველამ უნდა ამოიღოს მარტო დევნილება. როგორ მაინტერესებს, როდესაც უკვე არც ერთი ნაბიჯი არ იდგმევა, თქვენ უფრო არ უნდა ამოიღოთ ხმა? ჩვენ რო ლაპარაკობთ, რომ აი უნდა გადაიდგას ნაბიჯი, დიალოგი უნდა მოხდეს, თქვენ თუ სხვანაირად ფიქრობთ, რომ უნდა გადაწყდეს, ჩაქნეული გაქვთ ხელი თქვენ? რატო არაპროტესტებთ იმას, რომ აღარაფერი აღარ ისმის საერთოდ ამ ტერიტორიების დაბრუნებასთან დაკავშირებით? ვითომ საერთოდ ეს აფხაზეთთან სამაჩაბლო არც ყოფილიყო საქართველოს ნაწილი? რატო არ გამოდიხართ? რატო არაპროტესტებთ? მაინტერესებს. საქართველო რო კარგავდა ტერიტორიებს, ყოველთვის ქვეყანა იბძოდა იმ ტერიტორიების დასაბრუნებლად. ხმალი ქარქაში არ ჩაუდია ქართველს, როდესაც ტერიტორია ჰქონდა დაკარგული. დღეს ჩვენ რას ვხედავთ? დამპყრობელს მეგობარს უწოდებთ და ესე იგი სტრატეგიულ მოკავშირეს და პირიქით, ესე იგი ყველანაირად ხელს უწყობთ ამას. და ოკუპანტს კიდე, რომელიც გეუნება მოდი დავილაპარაკოთ, არ მინდა ლაპარაკიო. ადამიანს რო წაართვას ვიღაცამ რაღაცა ნივთი, უძრავი ქონება, მანქანა, ხო უნდა წახვიდე და მოსთხოვო ამას რაღაცნაირად, ან ძალით, ან ისე დამიბრუნე ეს ტერიტორია. რატო არ უნდა ველაპარაკოთ? მაინტერესებს. ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ აი რა აზრი აქვს ლაპარაკს რუსებთან. როგორ 2003 წელს საქართველოს გაერთიანებული არ იყო ფაქტობრივად, პრიმაკოვმა რო ჩამოიყვანა არზიმბა და ოსების ლიდერები რო ჩამოდიოდნენ აქ და უბრალოდ შეთანხმება ვერ მოხდა, ვერ ხერხდებოდა სტატუსზე, იმიტომ რომ ჩვენ უნიტარული სახელმწიფო გვინდა, თორე ისინი თანახმა იყვნენ და მერე მოხდა ზუსტად ეს ვარდების რევოლუცია, რომელმაც ჩაშალა საქართველოს გაერთიანება.
აი მე გეკითხები თქვენ არის თუ არა ერიმკტარი რომელსაც არ უნდა საკუთარი ტერიტორიების დაბრუნება მე ეს სტიქიური უბედურებები რო ხდება აი რატო ხდება ჩვენ ვიჟებით აი ჩვენი მეორე იერუსალიმიზე უარის თქმის გამო მაინტერესებს ეს ხალხი დავით გარეჯი საქართველოსა რო ყირო და სად არის ეს ხალხი მე უნდა ვლაპარაკობდე მარტო და კიდევ რამდენიმე ადამიანი მე არც პოლიტიკური პარტია გამაჩნია მე რაც მაქვს ეს მიკროფონი ეს ტელევიზია დღეს აქ ვარ შეიძლება ხვა სხვაგან მიყო იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ ტელევიზიაში მოვშავ მე ყოველთვის ვიტყვი ამას და ამიტომაც ვიშჯები მე სიმართლე რო გითხრა ამ პროვოკაციებით იუანე ნათლისმცემელს თავი მოკვეთეს იმის გამო რომ ის ამხელდა იმ ბოროტებას და მე ვამხელ იმ ბოროტებას ზუსტადაც და მზად ვარ იმისათვის რომ ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილს რომ მივიღო ეს ყველაფერი იმიტომ რომ ჩემთვის დავით გარეჯი არის მეორე იერუსალიმი 6000 გარეჯელი იმიტომ ეწამა იქ რომ აზერბაიჯანს წაეღო ჩვენი ეს ტერიტორიები და შემდგომ შეექმნა თვითონ ისტორია თავისთვის ჩვენი შექმნეს ისტორია მათ და რატო არ ამ ხმას არიღებს ოცნებამ რომელმაც არჩევნები გარეჯის თემით მოიგო რატო დაავიწყდა გარეჯი და რატო დაავიწყდა ყველას ეს გარეჯი 30,000 კაციანი კონცერტი მოეწყო ეხლა რაღაცა ტრუსიკიანი კაცი გამოვიდა კი შეიძლება ბოდიში და მართლა ნიჭიერი და კარგი მომღერალია მარა კაცო სადაც ახარ იქაური ქუდი უნდა დაიხურო თქვენ ეხლა წარმოგიდგენიათ ეგ კაცი ეხლა ტრუსიკის ამარა გასულიყო რომელიღაცა მუსლიმურ ისეთ ქვეყანაში სადაც 1000 გარკვეულწილად რაღაცა ტრადიციები ცოტა სხვაგვარად არის ჩავიდოდა ხა მე არ ვიძახი შარვალ კოსტუმით გამოვიდოდა მეთქი მაგრამ რაღაცა ცოტა სხვაგვარად გამოვიდოდა ბარემ ის ტრუსიკი ჩაეხადა და გახარებული ხდებოდნენ უფრო უარესად ის ხალხი რა უბედურება ეს მაინტერესებს ეს და აქ ეხა ეგ სხვა თემა არის კიდე ამ ტრუსიკის ამ ადამიანში 70 მილიონი რო გადავიხადეთ და აგე კახეთი დაისეთყვა განადგურდა და ის 70 მილიონი იმ ხალხისთვის მიგვეცა და კიდე იმ დევნილებისთვის მიგვეცა კიდე უფრო ჯობდა და იგივე შოვის ტრაგედიაზე დაზარალებული ხალხისთვის და ეს ხალხი აი 30000 კაცი მივიდა იქ აი ამ ტრუსიკიანი კაცის საყურებლო ეხა ვინმე რო ჩაატაროს აქცია დავით გარეჯთან დაკავშირებით 30000 კაცი არა 30 კაცი არ მოვა მარტო აი 30 კაცი შეიძლება არ მოვიდეს თუ მოვა 30 კაცი ეს რა არის ეხლა 30000 და 32 ანუ ამ ხალხსაც არ აინტერესებს საქართველოს და ამიტომ ვიძახი მკვდარია ერი დაი როგორც ლაზარემ აღადგინა უფალმა ერთადერთი აი მე იმის იმედი მაქვს სასწაულის რომ ღმერთმა უნდა აღადგინოს უფალმა უნდა აღადგინოს ქართველი ერთ თორე ქართველი ერთი უკვე მკვდარია იმიტომ რომ საკუთარ მტერს მოყარეს ეძახი ტერიტორიები არ ახსოვს და საქართველოს ისტორიაში მსგავსი რამ არ ყოფილა რომ ქვეყანას ტერიტორიები დაევიწყებინოს თავისი და ჩვენ ტერიტორიების დაბრუნება გვესმის ესე რომ პუტინ ხუილოს ვიყვირით შარვალს ჩავიგდით და ამით გონია ტერიტორიებს დააბრუნოთ და ეს ნაძირლები ესენი წერი რომელიც გეუნება კი ბატონო მოდი დავილაპარაკოთო არ მიდიხარ მოსალაპარაკებლად და ვინც იძაკის მოდი დავილაპარაკოთო იმას ეუნებიან იმას ეძახიან მოღალატე